საქალაქო ტრანსპორტის მძღოლები გაიფიცნენ ქუთაისში, ისინი მგზავრობის ღირებულების გაზრდას 10 თეთრით მოითხოვენ. აქციის მონაწილეები აცხადებენ, რომ არსებული ტარიფი 30 თეთრი არ არის საკმარისი ტრანსპორტის შეკეთებისა და საწვავის ხარჯებისთვის. ქალაქის მერიაში კი აცხადებენ, რომ გაფიცულ მძღოლებს მუნიციპალიტეტისთვის კონკრეტული მოთხოვნებით არ მიუმართავს, შესაბამისად საპროტესტო აქციაზე კომენტარს არ აკეთებენ. ქუთაისში საქალაქო ტრანსპორტის ოპერირებას ტენდერში გამარჯვებული რამდენიმე კერძო კომპანია უზრუნველყოფს, რომელთაც ხელშეკრულებით გათვალისწინებული ვადა ეწურებათ. ქალაქის მერია კი ახალი ტენდერის გამოცხადებისთვის ემზადება. ჩვენ ხელფასზე რამე არ აგვაქვს, ჩვენ გვაქვს ხარჯები, რომ ჩვენ უნდა ჩავასხათ საწვავი, ჩვენ უნდა მიხედოთ ავტობუსს და შემოსული თანხიდან უნდა შევინახოთ ავტობუსის და მე თუ რამე დარჩება, მე ოჯახები ვარ ჩვენ ყველა, საკ და ოჯახს უნდა შევინახოთ, მაგრამ იმ ხელა განსხვავება არის შემოსულ თანხასა და ანუ ავტობუსის მომსახურებას ხარჯებს შორის იმ ხელა განსხვავება უკვე, ხო, უკვე სახის წაღებაზე ლაბარგზე მეტია, უკვე იმასაც ვერ ვისტუმრებთ, რომ უბრალოდ ავტობუსი შევინახოთ. ეს არ არის გაფიცვის იგი ხარაქტერი, არა, იგი ხასიათი არა აქვს ამას. ძალაუნებურად ვერ მუშაობ, გადიხარ, არაფერი არა გითხრა, ნუ ყერო აქ ჩვენით არის ყველაფერი, აქ თავრობას ეხლა კი არა 2005 წლიდან არავით არის რამე დახმარება ხალხის სამგზავროზე არ გაუკეთებია. იმისათ იმის მაგივრად ნუ ბილეთის ზეწოლას გიკეთებენ. შევინარჩუნეთ, საწარმო შევინარჩუნეთ, მე ადგენ, გაყიდენ, რომელსაც უნდა ეპატრონებია ამ საწარმოცვის და არაფერს ის არ აკეთებს.